Şeni şu adre ise pirda pire terşie da ძალიან მაგარი ამბით ვიცხებთ ჩვენ მეორე მაგარი ამბით ვიცხებთ მინდა ვთქვა რომ ძაღლების მოყვარულებისთვის ძალიან კარგი სიახლე გვაქვს და ისინი ძალიან ბევრნი არიან მათ შორის ჩემი მეგობრები და ჩემი ჩათვლითაც საქმე იმაში არის რომ შესაძლოა გამოიგონონ ისეთი წამალი რომლებიც ძაღლების სიცოცხლეს გაახანგრძლივებს და ეს არის ძალიან სასიხარულო და ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი იმიტომ რომ ისინი ძალიან ხანმოკლე დროით ცხოვრობენ ისინი ძალიან ახლო მეგობრები არიან ჩვენ და ძალიან მძიმე არის ხოლმე მათთან განშორება. Nexton-ჯიდან დათო სამნიაშვილი მოგვიყვება თუ რა სამეცნიერო სიახლეები ელი ჩვენს ოთხფეხა მეგობრებს და შემდგომ მეპატრონებს. ესთან ორმაგად მახარებს, იმიტომ რომ თუ ეს ზაღლებზე მოხდა, უკვე ხვდები რომ ადამიანებზე თან დაწყებული ამაზე მუშაობა და სხვადასხვა არის. ძალიან კაი ამბავია იმხრივ რომ ანუ რეალურად ეს თუ დამტკიცდა FDA-ი უნდა დაამტკიცოს. FDA-ი არის ამერიკაში ორგანიზაცია რომელიც ამტკიცებს წამლებს. საკვების და წამლების ადმინისტრაცია. ზუსტად და ანუ თუ რეალურად ეს დამტკიცდა, ეს ნიშნავს რომ პირველად კაცობრიობის ისტორიაში, ისტორიაში დედამიწის ისტორიაში გვექნება მედიკამენტი, რომელიც ესე ვთქვათ, იქნება სიცოცხლის გასახანგრძლივებელი. ანუ წამალი იქნება პირდაპირ. ეს არის პირველ რიგში მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ უკვე ზოგადად მეცნიერები დიდი ხანია უკვე სიბერეს ზოგადად აღარ უყურებენ ისე რომ ეს თავისთავადი მოცემულობაა და ბევრი მეცნიერი და მკვლევარი დღეს ამბობს სიბერეს დაავადება, რომელსაც უნდა განკურნოთ. Ადამიანებზე ზოგადად სხვა ცოცხალი ორგანიზმები. ვიცით და გვისაუბრე იმაზე, რომ ადამიანებზე ბევრი რაღაც მსგავსი რომ გავახნეგოთ ადამიანის რაღაც ექსპერიმენტები ტარდება უშუალოდ ადამიანებზე არ გამოგვიცდია ჯერ, მაგრამ გამოგვიცდია თაგვებზე და სხვა ცოცხალ ორგანიზმებზე და ეხლა უკვე სადღაც რაც ძალიან საინტერესოა 26 წლისთვის შევა უკვე ველოდეთ ამას რომ დაამტკიცებენ ამ წამალს, რაც თითქოს აი რაღაც ერთ მომენტში გამოგვიძებასავით არის რომ აი 26 წელი რაღაცა კართან დგას და უკვე შეიძლება ესეთი მედიკამენტი გქონდეს. თუმცა ხაზი უნდა გავუსვათ რომ პირველ ეტაპზე, ანუ ამ ეტაპზე ეს წამალი იქნება უფრო დიდი ზომის ძაღლებზე, კონკრეტულად შეიძლება იყოს ეს მაგალითად ოქროსფერი როტვეილერი რაც არის, გერმანული დოგი მაგალითად და რატომ ამ ძაღლებზე, აქ ჩანს ვიზუალად სწორედ ეს ძაღლები რომლებისთვის იქნება ეს წამლები. ჩვენ ვიცით რომ ძაღლის ჯიშები ხო არის ხელოვნური შეჯვარებისა გამოყვანილია უმეტესობა ხო ეს სახეობები და რაც ძალიან საინტერესოა, აი ეს კონკრეტული ჯიშები და ზოგადად დიდი ზომის ძაღლები, როგორც ეს მკვლევრები და მეცნიერები ამბობენ, მათი გენეტიკაზე უფრო დიდი დაწოლა მოდის. იქიდან გამომდინარე, ისინი თავისი ზომისთვის შედარებით არაბუნებრივად დიდები არიან. ამიტომ მეცნიერებმა აღმოაჩინეს, რომ ერთ-ერთი ჰორმონი, რომელიც არის უშუალოდ მათ ზრდასთან დაკავშირებული, ეს განსაზღვრავს იმას, რომ მათი სიცოცხლე კიდე უფრო შემცირებული ვიდრე აი ზოგადად რაც ახსენე გინდა. ბევრი რესურსი ჭირდება ამ ზრდის პროცესში. კი ბატონო, და ანუ თუ ვიცით რომ სიტყვა ძაღლმა შეიძლება იცოცხლო საშუალოდ 14-15 წელიც, ამ სახეობებს შორის ამ სახეობის შემთხვევაში ეს კიდე უფრო ცოტა და ეს არის 8-დან 10 წლამდე. ანუ ესენ კიდე უფრო ცოტა ხანს ცოცხლობენ და ხო, ეგრეთ წოდებული ჯიშიანი ძაღლები ბევრად უფრო ხანმოკლეს. კი, და აი ამ კონკრეტულ ჯიშებზე ხდება ეს, რომ ანუ რითაც ეს პრეპარატი იმუშავებს, არის რომ მოხდება ამ ზრდის ჰორმონის არაბუნებრივად მომატებული ჰორმონის დათრგუნვა, რაზეც ამბობენ, რომ ეს იმ სახით მუშაობს, რომ ეს ახანგრძლივებს ამ შემთხვევაში ძაღლების, ამ კონკრეტული სახეობის ძაღლების. რამდენის მომატებაზეა დავით საუბარი? რამდენი ახანგრძლივებს? ასე ზუსტად რთულია მაგის თქვა, მაგრამ შეიძლება ეს იყოს მომატებული 5-6 წელი, რაც ფაქტიურად რამდენსაც ცოცხლობს ეს კონკრეტული სახეობა იმის ნახევარია. ზოგადად 14-15 წელს ცოცხლობენ, მაგრამ ეს სახეობა, რომელზეც ახლა საუბარი მაქვს, აი გინდათ გერმანული დოგი არის ვიდან აწლამდე ცოცხლობს და შეიძლება დამატებით 5 წელი 6 წელიც გაიზარდოს და ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდია, იმიტომ რომ შევადაროთ ადამიანის შემთხვევაში ფაქტიურად ნახევარი სიცოცხლის მომატებას უდრის, რაც ადამიანის შემთხვევაში 7 წელი არის ძაღლებში, ანუ ადამიანის 7 წელი ხო თუ არის? კი, დაახლოებით ეგრე უნდა გავამრო, 7-დან 8-ზე უნდა გავამრო, დაახლოებით ადამიანის შემთხვევაში ეს შეფარდება, რომ გადმოვიტანოთ პროპორციულად ფაქტიურად 40 წელს სიცოცხლის მომატებას ნიშნავდა. ეს ნიშნავს. ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან საინტერესო ამბავია და FDA ასევე რაც აღსანიშნავია, პირველ ეტაპზე ეს განიხილა და რეაქციები იყო ძალიან დადებითი, რაც უკვე იმის იმედებს იძლევა, რომ უკვე 2026 წლისთვის თვითონ ამ კომპანიის შესი ამბობენ, რომ ექნებათ საშუალება, რომ ბაზარზე გამოიტანონ თავენთ პროდუქტი. და როგორც ვთქვი, მიუხედავად იმისა, რომ სპეციფიურია, ეს არ არის ზოგადი და ეს არის უშუალოდ აი ამ რამდენიმე სახეობის ძაღლებზე, მაინც
Pitoam fenomenii pirlii იქნება რომ mai este medicamente sahid gaikidos, FTI-s mier dada sturebuli, si s-a scos gasa hangzlebuli preparate, rad spirda prugovne bei masrom, alferi si s-a zlebeli, da, kira, da, vansara, șeilbe, șeuzlot, rom, zogadat gawa hangzlebuli, si s-a scos, da, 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 ticăși îmi sâcheau pe bismet romlebiș arsebob de nen da xlag arsebob nen gădașene bu sâcheau pe zevambob este tiaris magalitad mamonti oala scusmeni agui na xaus mult film mai pșit film mai pșit da da mi-e pșit am gui guarșat om gat ses arsebob bicholim tarian gat ses spilo e biarien practic gide bi didie șo bi didi cam că nu are baro aris animație mașebe dramatul ad gai zada mamonti bism mult sau nebism indexi da albat mal cu oameni probis gide i cat sare da nu măcul des mamonti bi რომლებიც ცხოვრობდნენ რამდენიმე ათასობით წლის წინ, დაახლოებით 10000 წლის წინ შეიძლება ითქვას, რომ ესენი უკვე დრამატულად გადაშენების პროცესში შედიან, ეს მამონტები. Და ძალიან საინტერესო კვლევები არსებობს, რომელიც გვეუბნება, რომ დაახლოებით 3500 წლის წინ გარკვეული მამონტები კიდე არსებობდნენ, მაგრამ ესენი არიან ზომაში დრამატულად შემცირებული. Რაც იმას ნიშნავს, რომ am să aibă un pildapil mișnobit, gata șene, bai se ucep strafa, dar gani se desi, opro dramatul limitarom, i kidan gaum din aero, resurse bi agarga, taic ca zoma șem cireba. Da pact i ura taic tetri polarul i dat fira, cari misi zomisarie, nu ca nasnul și am urcenit mamă de vi, concretul patar patara kunzulebze. Tore i se rad cum de seni, ai uhedau ta ahlo, am hela i hot, uiton, azi ur, talent din spilostan și dar evitați pactul de urge lucru didia, da ucue șemdeg, ai boloet abze, aris nu, sau nu. Gândit pătara, anum, dar bolul datuit cu tons pilozes pe vreți pătara. Rad zan s-a interesat că anu am rărăcte bă, xov anu vici tromaris aziuri spilo, cu alăze axlos am mamont. Tânda metne bă cășii pres am nărcene bisgan anu am mamont e bisgenetica, guax aziuri spilos genetica, dar tau spot. Ori te-ai susținut sau ai debit cu ceva, să se zgâțe rilet, e chiar și un agamos de spiruli mamonti. Anu real urat, iuriul parcheru are se spilne, e bat cu alăscuri, e ca o dinozaură bine Vedea pe mine și da, chlop, tigiu e procesiv, zogat, samet se fantastica, se ega, ako se tamaha, se tebe, ragat se strohe, da, odpilme, psi, an cigne, psi, samet se fantastica, și realul, psi, gad modis, homet, lebi, șem, dek, dinozaure, psi, tarvi, scept, magar, psi, scept, hager, mamon, te vid, da, șem, dek, ide, se vid, cu todo, se vid, patara, sahe, obai, oprin, valis, mokul, da, mamon, azi, uri, spilos, genetica, si, ca nebeni, mi s-a tusrum, gad, sot, chlon, azi, uri, spilos, kamovi, enept, rogorci, mași, kaiser, de ba, es, chana, sahe, se vid, mamutele sunt hoși, ca să aibă monate sau egiși, ca să aibă. Odhmul dați hameti procent, da, și uite, mi-a tăiat harism, zgau seba, mat genetica și azi. Da, ai dinozaure, vii cu așa, elibă mere dinozaure, zic, da, dinozaure sunt hoși, sa idai, sa idai. Ai, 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 elibă helonuri incubatore, bi sa fi gau, tot gau zardot, an, aruci, mant propriu, nu leptane, au ca și riu, orașe, morceni, dai. Poate și ristrem de RNB, am mamut, ești scandam, am zadebe instrumente, bi scandam, am glat gitarist Vladeps. Ha, aruci ai. Bro, zan, s-a interesat, dar atunci în momentul în care nu găsesc suprabele, eu am văzut o rietă zozdar o atel, se smiti uri, ar se bace oameni trui să nu rog, vici trobă, dar uri se zozdar o atel, și va da mine, hot rogor să i nops, teha și pe lot. Nu rau, stau, dot, igive compania, mușaops, echla, meur sa heu, bi stau, ne vedem, el are necle bi conuria, e saris dodo, aur, suxmenet, e saris mauric anul prinueli, romelic, ai dodo, ho, ai, e si o usa, e sa se geti, se iubă, e cu personaje, e soțhali arsebat, romelic, cu hudeba animație, și filme, și se gata, zana intercept, holme, evoluționiste, imitorom, e sa heu, ba, e sa scot mamut, e scan gans hobbit, meciul meu sau când ești cât de scârlit, văd tău zgomot de șase ani și nouă. Dodo. Ki. Da, mamut își gândește că mamut este iar istoria unei teorii erotice. Tot așa mamut își gândește că și Adamian este mijlocul să antidi tulile. Adamian n-a crezut tulile mijlocul. Mamut își am trăit și mi-a dorit cop climatic tulile baiga. Ai dodo, îi dă pe un nisip de tare. Adamian este mijlocul gândește că bolile sunt scârlit organismi. Meciul meu sau când ești, ați să ești congresul, dar mă ozdați, ați lepsit, ormați, ați lepsit, ești dodoț horob, dar mă cred, Madagascaris, controlul, da, ho, trebuie să-l hașcudesc, omet, da, șorob, da, am primul rost, când e idealul, care mă tauiște, anu, samot, he, când am odhovul, tauiște, ce ansa interesul. Rato, anu, ești primul rost, ești gata, prin dai, madag, lepsit, ca o mașină, sai tot, dar nu e nici dimit, ați se blebi. Dar mă uit, ne-ați ansa. Da, când e samot, he, da, man, dai, vița, prena.
გაიზარდა ზომაში და იდეალურად იკვებებოდა. Და როდესაც 1600-იან წლებში იქ პირველად გადავიდნენ ადამიანები, ეს დოდოსთვის იყო სრულიად შოკი. იქ დამთავრდა, ვერ გაფრინდა. იქ ჩვენ წარმოვიდნეთ, რომ ეს დოდო იყო ძალიან გიგანტური ზომის პირობითად ქათა მიგინდაც, რომელსაც ფრენას არ შეეძლო, გაქცევას არ შეეძლო და იდეალურად დასეირნობდა ესე. მთელი ამ ათასობით წლის განმავლობაში. გაზულუკდა მოკლედ. ზუსტად, ზუსტად და ფრენა უბრალოდ აღარ შეეძლო. ფრენველი იყო, რომელსაც ფრენიდან დავიწყებული ჰქონდა და როდესაც იქ პირველად მეკობრეები გადავიდნენ, იქ გადაიყვანეს თავიანთი შინაური ცხოველები, ანუ კატები, ძაღლები და რა თქმა უნდა, ითვლებოდა თურმე თავიდან დელიკატესად, რომ ყველა შეესი ამ დოდოს მოკლას რა უნდა და მათთვის მონადირებას და ეს კატები და ძაღლები კომში თვალდა მოამზადესა. ხო და მოკლედ სულ რამდენიმე წელიწადში, 15-20 წელიწადში საერთოდ გადაშენდა ეს სახეობა. ანუ ადამიანმა ფაქტობრივად მთლიანად გააქრო 15 წელიწადში. და სადაც არ გადაფრინდნენ ეს ფრინველები, იქ ედემური ის იყო სახეობა იყო, რომელიც რომელიც უშუალოდ იმასთან იყო დაკავშირებული და მოკლედ იქ რო ჩავაკითხეთ ადამიანებმა გავანადგურეთ. თუმცა აგერ ახლა ძალიან სიმბოლურია, რომ მამონტთან ერთად ზუსტად ეს კომპანია მუშაობს ასევე აი ამ კონკრეტული სახეობის დაბრუნებაზე, ამ სახეობის დაბრუნებასაც დაახლოებით 2028 წელს უნდა ველოდოთ. Სულ რამდენიმე წლის წინ წვიტეს ბრაკონიერებმა მარტორქების ერთ-ერთი სახეობა, როგორც ვთქვი, აღარ მახსოვს რომელი ტიპის მარტორქა იყო, მაგრამ ნუ მარტორქები ზოგადად თლიანად როგორც მარტორქა ძალიან საფრთხის წინაშე და ანუ ბრაკონიერებისგან არის, ეკვიდება ადამიანის ბრალეულობით არის, იმ რაღაცად მანდაც თუ შეიძლება რაღაც გავსის მოხერხება ძალიან აი ესეთი ტექნოლოგიები, ანუ კიდევ ერთხელ ხას გაუსვავ, აი ორი სიტყვით რა ვთქვა, ანუ ხო რა ხდება, ანუ გენური მოდიფიკაციის გაძლევს საშუალებას, რომ აი მაგათან მიმსგავსებული სახეობა თუ არის შემორჩენილი, ამ შემთხვევაში დოდოსთან შემთხვევაში არის კონკრეტული მტრედი, რომელიც იქვე სახლობს და ძალიან მიმსგავსებულია გენეტიკურად. შენ შეგიძლია რომ აი მაგალითად მამონტის მაგალითი რო ახსნათ რა მაყურებლისთვის, თუ მამონტს აქვს 99% და 7 მეათედი თანხმის მსგავსება გენეტიკური, შენ აი მაგალითად კრისპერის მსგავსი ტექნოლოგიით გენეტიკურად შენ ამოიღებ იმას, რაც განასხვავებს ამ მამონტს და მამონტის გაშიფრულ გენს ჩასვა მიქ. ანუ თითქოს ფაზლივით წარმოიდგინე რაღაც ერთი კი ამოიღო და შიგნით ჩასვა ის. და შესაბამისად შენ უკვე მიიღებ შემდეგ შთამომავალს, უშუალოდ მიმსგავსებულს იდენტურს მამონტთან. ან მამონტის არ უნდა გაქვთ, რომ მამონტი გაცოცხლდება, ხო? ჩვენ მივიღებთ იმ სპილოსგან, თმიან სპილოს. ხო, იმ თმიან დიდეშვებიანს გაზდილ ზომაში და ის უკვე შემდეგ თავად დატოვებს თავის შთამომავალს. ესე ვთქვათ, გენეტიკური ინჟინერია ძალიან საინტერესოა და წინ და წინ მიდის და დავალოდებით ახალ სიახლეებს და დარწმუნებული ვარ, დათო არ გამოგვაპარებს. ელენ, დიდ მადლობა, დათო როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო ინფორმაცია ის გაზიარებისთვის. ჩვენ ხან მოკლე რეკლამაზე გავალთ და რეკლამის შემდეგ ხატნო გოგოლაძის ერთად დაუბრუნდებით, ვისაუბრებთ ჯადოსნურ სოკოებზე, ამიტომ დაგვალოთ.